ის რაც მოხდა გორში, ეს არის რეპეტიცია თელი საქართველოში ხელისუფლების მოქმედების. თავრობამ ზუსტად იცის, რომ მას ხალხისთვის საქმე არაფერი აქვს. მან იცის, რომ პრაქტიკულად არაფერი გაუკეთებია ამ წლების განმავლობაში და მიმზიდველი უკვე არაფერი აღარ არის და მათ დარჩა ბოლო არგუმენტი ძალადობა. ძალადობა არა პოლიციის გამოყენებით, იმიტომ რომ პოლიცია აღარ დგას უკვე თავრობის გვერდით. არა რაღაც უშიშროების სტრუქტურების გამოყენებით, არამედ ეს არის ბინძური კამპანია პრესაში და მომბანდიტო მოხულივნო ჯგუფების გამოყენება ადგილზე. ახლა ისინი შეეცდებიან ეს ჯგუფები გააძლიერონ, რომ მიცემ ფული დაპირდნენ იქ რაღაც კონტრაბანდულ შემოსავლებს, ნარკოტიკების ვაჭრობი და რაღაც შემოსავლებს და მათი დახმარებით მოახდინონ ოპოზიციის დარბევა. მე მინდა უთხრა უბრალოდ ჩვენ მოქალაქეებს, რომ ჩვენ ამათი არ უნდა შეგვეშინდეს, ესენი არიან ძალიან სუსტები. შევარდნაძის ხელისუფლება დღეს არის შემომჯდარი ფანჯრის რაფაზე და იქიდან ჭირდება ერთი პატარა დემოკრატიული პანგური, რომ გადაეშვას უცხოეთში. აქ ჩვენ ერთ-ერთი რაზეც მათ აქვს გათქვა არის, რომ ხალხი შეეშინეს, ხალხი აღარ გამოვიდეს, ხალხმა აღარ თქვას თავის სიტყვა. აი ესე გვითხეს, რომ დარჩენილი ყავთ სახში და არ მოხდებოდა თავში მუშტები. თქვა თრიალეთის კორესპონდენტს გიორგი მარტინენკოს არ მოხდებოდა თავში სახეში მუშტი და არ გაუხეთქავდნენ თავს. მაგრამ ჩვენ სახში დასაჩენი აღარ დაგვრჩენია. ჩვენ სახში არ გვაქვს გული, ჩვენ მოქალაქეებს გამოყვნენ ბავშვები, გაუშვენ მეორე სკოლაში. 4 თვეა გორში პენსიების დავალიერება და არანაირი პირი არ უჩანს ამ დავალიერების გასტუმრებას, პირიქით დავალიერება იზრდება. აი ამ სიტუაციაში უნდა თქვა, მოდით მუღაიყიძის გამგებელი და გუბერნატორი ახალ მანქანას ნუ შეიტანს ახალ ბილავეთს და გადაიხადოს პენსიონერთა ხელფასები. მოდით ნუ ატარებენ კონტრაბანდულად ტვირთებს, შეიტანონ ფული ბიუჯეტში და იქიდან დაფინანსდეს ბავშვების სწავლა, იქიდან დაფინანსდეს ელემენტარული სოციალური დახმარება. მოდით ნუ დავახურებთ გორის საავადმყოფოს და ეს დახურვა ჩვენ შევაჩერეთ მინისტრის ბრძანებულება სასამართლოში და არა მხოლოდ დავახურებთ, მივცეთ ხალხს ფული მკურნალობისთვის. ჩვენ უნდა ვთქვათ ის, რასაც ვფიქრობთ, რომ საქართველოს აქვს დიდი მომავალი, დიდი პერსპექტივა და ამ ჭაობიდან უნდა ამოძვრეთ. 12 წელია გვეუბნებიან, რომ აი ერთ წელიწადში ვიცხოვრებთ კარგად. გორი, რომელიც არის უნიკალური სატრანზიტო მდგომარეობის ადგილი. ამდენი გველაპარაკეს, რომ არის აბრეშუმის გზა, დიდი სატრანზიტო გზები, ტელეფონი საქართველოს გამიზრდება. თითოეული გორელი უნდა ყოფილიყო, მარტო თითო მათი ნალაპარაკების სიტყვა, რომ თითო ლაგა ღირდეს, დღეს ყველა გორელი იქნებოდა მილიონერი. რაც ილაპარაკეს ამ ტრანზიტზე და ამ კეთილდღეობაზე. ასე რომ ერთი ლარიც რო არის მათი სიტყვა ეს არის და საერთოდ თუ არაფერი არ ხდება. ამაზე საუბრობთ ჩვენ. ამიტომ აქ ჯორბენაძის წინააღმდეგი არ იყო ეს აქცია. ჯორბენაძე არავინ არა, ჯორბენაძესთან შეცვლიან 500 კიდე. ან რომელიმე იქ ადგილობრივი ადამიანის წინააღმდეგ. არამედ მთელი საქართველოს წინააღმდეგ. სხვადასხვა თელ საქართველოს დაანახეს, რომ თუ დაგჭირდა თქვენ წინააღმდეგ გამოვიყენებთ ძიმი არტილერია. დაგემ მსოფლიო ჩემპიონი კრივში. რა ვქნა ნაციონალური მოძრაობის წევრები არიან ევროპის ჩემპიონები, მსოფლიოს ჩემპიონები და ეხლა ვეჯიბრო ჯუდოისტი ჯობია, მოკრივე ჯობია, კარატისტი ჯობია თუ ეს არის გზა, რომლითაც უნდა ჩვენ გამოვიდეთ ამ ჭაობიდან. გამოსასროლი არის ერთი. ჩავატაროთ დემოკრატიული თავისუფალი არჩევნები, ხალხს არ შეეშინდეს, ყოველი სახში დარჩენი ამორჩეველი არის ხელისუფლების მიცემული ხმა, იმიტომ რომ იმდულებდეს ეგრევე პოხტად აიღებენ და ჩააგდებენ ხალხის საწინააღმდეგო და თუ თქვათ, რომ ამათი მმართველობა, ამათი აგონია დიდხანს არ უნდა გასტარდეს, ამათი მმართველობა თავდება და უნდა მოვიდეს ნორმალური წესიერი ახალი თაობა, რომელიც ყველა თაობის ადამიანებს ამოასუთხებს შვებით. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უკან არ დავიხერთ ეს ვიცი, მაგრამ ის ახალგაზრდებიც და ის ყველა ასაკის ადამიანების გვერდზე დაგვიდგა, არც ისინი არ დაიხევენ უკან, არც მათ არ შეშინებიათ. მე გუშინ ველაპარაკე ყველას და ისინი არიან ძალიან გაბედულად განწყობილი. სიმართლე უნდა ითქვას. სიმართლის თქვენებს, რა თქმა უნდა, ზოგს ცხენი უნდა ყავდეს შეკავებული. ჩვენ ცხენი არ გვჭირდება, ჩვენ არასდროს არ მივდივართ და ბუჩქებში არ მივდივართ. ჩვენ დავრჩებით იქ, სადაც და ბოლომდე ვიბრძოლოთ გორში, ბოლომდე ვიბრძოლოთ თბილისში, ბოლომდე ვიბრძოლოთ საქართველოს სხვა რაიონებში და ქალაქებში და გავიმარჯვებთ. გამარჯვებას, ხალხის გამარჯვებას, დღეს უკვე საქართველოს ალტერნატივა აღარ აქვს და მე ამაში სულ მალე დავწუნდებით ყველა.